მოგესალმებით. ჩვენს რეპორტაჟში ჩვენ იხილავთ და გაიცნობთ კიდევ ერთ მოხალისე ლაურას და ასევე როგორც იცით ჩვენთან სკოლაში ჩატარდა ვორკშოპი ესპანურ კულტურის შესახებ და იარც ამას არ გამოგაპარებთ იმ ადამიანებს რომლებიც სკოლაში იმ დღეს არიყავით. გადაცემა ვეკუა წარმატებული კურსდამთავრებულების რუბრიკაში თქვენ იხილავთ ხატი აკადემიაში. მოგესალმებით მეგობრებო. არასკერ 16 წელს ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი ელინა ალზია.